Christmas was a bit. Let's go back, Mariami daibada 3-ზე 51 სანტიმეტრი. 4 წლის ნახევრიდან დაახლოებით 8 წლამდე რაღაც პატარ-პატარა კონკურსებში მივაღებინე მონაწილეობა. თამარი დაიბადა 3-ზე 8. მაშინაც დიდი გოგო იყო. ნაბოლარა რახან იყო, იყო ძალიან ჩვენთვის უსაყვარლესი შვილი. ჩიკა დაიბადა თბილისში. რომ მივედით სამშობიაროში დაგვიდახეს, რომ ვისთან ახართ თქვენ მულატკა გოგო რო დაიბადა იმასთან ახართო? მე მქონდა სასწაული, პროჟონისებური თმები. განსაკუთრებით უყვარდა წყალი, არ არსებობდა ზაფხული, რომ ზღვაზე არ დაგვაყარა. უყვარდა ძალიან ეს სიმღერა, პატარა ღრუბელო. ჯერა მათი, რომ ისინი ჩვენ გვასახელებენ და მიაღწევენ ყოველივე კარგს, წარმატებულად დამთავრდება ჩვენთვის X-ფაქტორი.